სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ციხეების ხელმძღვანელებს მიმართავს და სთხოვს პატიმრების მიმართ სიყვარული და პატივისცემა გამოიჩინონ. უწმინდესის თქმით, ციხეში ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდასის, რომელმაც დანაშაულის საარსებო წყაროს ძიებისთვის ჩაიდინა. ყველაზე დიდი ფასეულობა დედამიწაზე არის ღვთისრწმენა, სამშობლო და ადამიანი. მინდა რომ უფრო ხშირად ვიფიქროთ ჩვენს ახალგაზრდებზე, ჩვენ ჭკვიანი ახალგაზრდობა ყოფს. ილია მეორემ მრევლს მოუწოდა უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ პატიმრებს და სთხოვა არამარტო იფიქრონ მათზე, არამედ ხშირად მოინახულონ ისინი. გადაგების ბოლოს ილია მეორემ რამდენიმე სასულიერო პირი დააჯილდოვა და ორი ქართული გვარი დაოცა. მე მინდა თქვა ყველას, ვინც ვისაც ეხება, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ან პატიმრებს და მიწუმეტეს არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ. არავინ არ არის დაზღვეული იმისაგან, რომ თვითონ ჩავარდება იმ მდგომარეობაში და თვითონ გახდება პატიმარი.